საქართველოში რეგისტრირებული რელიგიური გაერთიანებები კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანას ითხოვენ. შესაბამისი განაცხადი საკონსტიტუციო სასამართლოში უკვე წარდგენილია. მათ სახელმწიფო ქონების შესახებ კანონის ის ნორმა არ მოსწონთ, რომლის მიხედვითაც რელიგიური ორგანიზაციებიდან ქონების შეძენა მხოლოდ კერძო სამართლის იურდიულ პირებს შეუძლიათ. აღნიშნული რელიგიური კონფესიები კი საჯარო სამართლის იურდიულ პირებად არიან დარეგისტრირებული. კანონს რელიგიური უმცირესობები მათ მიმართ დისკრედიტაციად აფასებენ, რადგან საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია ერთადერთია, რომელსაც ქონების საკუთრებაში მიღების უფლება აქვს. რელიგიური უმცირესობები მიიჩნევენ, რომ აღნიშნული უფლება მათაც უნდა მიენიჭოთ. საქართველოში რეგისტრირებული რელიგიური უმცირესობების ნაწილი ქონების საკუთრებაში დაკანონების უფლებას მოითხოვს. შესაბამის მუხლში ცვლილებების შეტანის მოთხოვნით ხუთმა რელიგიურმა გაერთიანებამ საკონსტიტუციო სარჩელი მოამზადა. სარჩელის ავტორებს შორის ერთ-ერთი საქართველოს ევანგელისტურ ლულთერანული ეკლესია. ეკლესიის ეპისკოპოსი დეტალურად განმარტავს, თუ რა დაბრკოლებებს უქმნის რელიგიურ უმცირესობას საქართველოს კანონის სახელმწიფო ქონების შესახებ. რელიგიურ გაერთიანებებს სახელმწიფო კანონის საფუძველზე ვერასოდეს ვერ გადასცემს ვერც შენობა ნაგებობას, ვერც მიწას და მხოლოდ და მხოლოდ გადაცემა ხდება ხოლმე დროებითი მოსარგებლის უფლებით. ეს დროებითი შეიძლება იყოს 50 წელი, 80 წელი, რა ვიცი, სიმბოლურად რა, მაგრამ ის რომ რელიგიურმა გაერთიანებამ თქვას, რომ ეს ტაძარი მე მეკუთვნის, ამისი თქმის უფლება ფაქტობრივად კანონის საფუძველზე აქვს მხოლოდ ერთ რელიგიურ გაერთიანებას. არსებული კანონმდებლობის მიხედვით საჯარო სამართლის იურიდიულ პირებს ქონების საკუთრებაში მიღების უფლება არ აქვთ. მათ მხოლოდ მისი გარკვეული ვადით განკარგვა შეუძლიათ. ერთადერთი რელიგიური გაერთიანება, რომელთანაც სახელმწიფოს ხელშეკრულება აქვს გაფორმებული და რომელსაც ქონების საკუთრებაში გადაცემის უფლებას ანიჭებს საპატრიარქოა. ეს კი ადვოკატთა განმარტებით დისკრიმინაციულ ელემენტებს შეიცავს. პირდაპირ ეწინააღმდეგება მოსარჩელეების აზრით საქართველოს კონსტიტუციის მე-14 მუხლს, რომელიც გარანტირებულად იცავს თანასწორობის უფლებას და 21 მუხლს, რომელიც იცავს საკუთრებისა და მემკვიდრეობის უფლებას. პრივილეგირებულ მდგომარეობაში ამ შემთხვევაში არის საქართველოს ავტოკეფალური მართლმადიდებლური სამოციქულო ეკლესია, რომელსაც აქ ამ სხვა რელიგიური უმცირესობებისგან განსხვავებით უფლება, რომ შეიძლება ნებისმიერი ამ ფორმით სახელმწიფო ქონება. საქართველოს მუსლიმთა სამმართველოში, რომელიც სახელმწიფოსგან ფინანსდება, განმარტავენ, რომ ამავე სახელწოდებით რეგისტრირებულ კიდევ ერთ რელიგიურ გაერთიანებას, რომელიც ერთ-ერთი მოსარჩელია, შეუძლია მუსლიმთა სამმართველოში გაერთიანდეს. სამმართველო სახელმწიფოსგან ფინანსდება და არაერთი პრივილეგიით სარგებლობს, თუმცა მოსარჩელი საჯარო სამართლის იურიდიულ პირს ცალკე ფუნქციონირება და სამოცველოების აღშენება სურს. ამის საშუალებას კი კანონი არ აძლევს. სრულიად საქართველოს მუსლიმთა თემი თანახმაა მიიღოს შემადგენლობაში აღნიშნული რელიგიური გაერთიანება. ამ შემთხვევაში მათზე ყველა ის პრივილეგია გავრცელდება, რითაც ჩვენ სარგებლობთ სახელმწიფოსგან, თუმცა მათ ცალკე ფუნქციონირება და სამლოცველოების აგება სურთ. ასეთ შემთხვევაში კი კანონი ბარიერებს უქმნის. სწორედ ამ ბარიერის მოხსნა უნდათ ორგანიზაციის წევრებს. სულ საქართველოში რელიგიური უმცირესობების 50-ზე მეტი გაერთიანებაა. ყველა მათგანი საჯარო სამართლის იურიდიული პირია და თუ კონსტიტუციაში ცვლილება შევა, ქონების საკუთრებაში მოთხოვნის შესაძლებლობა ყველა მათგანს ექნება. საკონსტიტუციო სარჩელი კი წარმოებაში უკვე მიღებულია.